Ah, tu vas réussir à faire ça, mais on va boucher. Ora sono usati da stagione. Ora sono usati da qui da stagione. Ah, bolo, ari, ქალაქ ზუგდიდში მიმდინარეობს უეფას სტანდარტების სტადიონის მშენებლობა, ერთი ძირითადი სტადიონი და ერთი სათადარიგო სტადიონი შენდება, გათვლილია 7500 მაყურებელზე. ქალაქ ზუგდიდს სტადიონი არ ჰქონდა. ზუგდიდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურაა სტადიონი. იმედი გვაქვს, რომ ბევრი ახალგაზრდა ჩაერთვება სპორტულ ცხოვრებაში ზოგადად და ითამაშებს ფეხბურთს და სასახელო სპორტსმენები გაგვეზრდებიან ზუგდიდში. შარშან თებერვალში ჩაიყარა საფუძველი მშენებლობას. მშენებლობა გეგმით მიმდინარეობს, ვადებში ჩაეტება და ზუგდიდი მიიღებს უკვე უეფას მესამე კატეგორიის სტადიონს. ყველა პარამეტრებს დაიცავს, როგორი შეიძლება უეფას კატეგორიებს, ყველა ნორმას აღმაყოფილებს და ღირსეულად თავის დროზე ჩაბარდება, მშენებლები კვირდებიან, მონიტორინგი ხორციელდება.